სჭირდება თბელ? ბავშვი სად არის? ვივიენი ჩქუფს გამოიყო. ბავშვი დაუკარგეთ. ბავშვი დაკარგეთ? როგორ დაკარგეთ? თავლის ბაბუასთან დაგვჭა. ჩემი ძმა. თქვენ ვაფშე რა შეასტავეთ? ბავშვი სად არის თქვენ დედამო? გახოცავთ უყველას თქვენი დედამო. ვინ თავლის ბაბუა თქვენი დედამო? არ დამენახოთ არც ერთი თქვენი დედამო. შენა, იმას უთხარი რომ ერთი ძარის უფლება გააქვს რა. მართლა? გეუნები რა. ვასილიჩი, ხმას ნუ იღებ შენი დედამო. ერთი ძარის უფლება გვაქვს ვასილიჩი. გვაქვს? კი ბატონო. მე რა ხაბდე, ჩუმად რატო ხარ შენი დედამო?